Alexei, არის მამა ხალე ეს? ესე იგი დედა გავიდა 2 წუთით სახლიდან და შენ ფლომასტერი დაიმხვე თავზე? ნიკას აიყო? დედას ძინავს ნიკას? და მე ნიკას რა უთხარი? ალექსანდრეს მიხედე ხო თქვი? მერე და შენ მარტო იყავი სახლში ხო? Я пиши кени. Пиши кени? Я бабеше агуапс. Мейзре памперси? Герби ика. Бабеше веле шоба. Бабеше веле. Ты фломастер де ихате хелс, ма чвене хели. Чему обруне? Меоре хели ма чвене. Иго, обних мо иго. Алвичи, вина, вин иго. Ика. Бодиш. Аре, ეს ხელზე რა გჭირს? ეში, ე პაპუტია. კამპოტი ჭიქაშია, ხელზე რა გჭირს? ეში, მომაჭერ. ოქო, დადე. ქო, იგი შვლა თავიდა. შა, მამა.